კაი, გამარჯობა თქვენი ძვირფასო გურმანის ეკალის მონატრებულო მაყურებელო. ავღორძინდით კოვიდ რეგულაციების ნაწილობრივ შემსუბუქების შემდეგ ისევ განახლდა გურმანის ეკალი და დღეს რაღაც იტალიურ ხასიათზე მყოფმა შეფს წუწუნე, აგერ ჩემს უძვირფასეს მეგობარს, უმბერას ადამიანს, ჯიმი ჯაბოვის და რა მითხრა და როგორი პრეზენტაციაც გამიკეთა, ახლა თვითონვე მოგიყვეთ თქვენ. გამარჯობა. ჯიმი ჯაბო. შანსი. მივესალმები შენს დანაყრებულ მაყურებელს. ხო და მე ხა შენ ვხარ კარგი იტალიურ სამზარეულოში. სასწაულია. შოზიკ, მე მთელი ჩემი ოჯახი, ჩვენ სხვას იმერლები არ ვჭამ. იტალია, ბაღდათი ძალიან ახლოსაა. თვითონ ხალხის იერით ერთმანეთი. მეტყველები. ყველაფერია იტალიური პასტა, პიცა, პიცა, აი ყველს საოცრება. სხვათა შორის გადის ეგეთი გონივრული ეჭვიც არისო, ჯენარო გატუზოს დედა არისო. ზარეული. არ ვიცი ახლა რა მართალია. სასწაული. ანუ ნაწილობრივ ქალაქგარეთ. ოდნავ ეხლა ნუღა ჩამეკირკიტები. ალბათ რა დაუხდით. ეს რა მოკლედ გზა? მოკლედ აქედან მივალთ მოკლედ გზით, ხო? ის შენ შემოგევლე. ანუ დაჯდომა გარეთ ვიგივ ყველაფერი. ყველაფერი. შოზი, რაღაცა ხმა ისმის. და მეც გავიგონე. რომ მოუხვე, მიდი. გაატარე ცოტა. მივცე გაზი? ხო, არა, გაატარე ცოტა. მოიცა? კი, რაღაცა ხრიგინე. წინ ხო, იქედან მოდის. კი, იქიდან მოდის. მიდი მოიცა? კიდე ცოტა. მიაწექი აბა ეხა კიდე. პაპაპაპაპა. მოიცა, მიადგი გაზი მიეცი. იდის. არა, მოიც. მიეცი აბა კიდე გაზი. ვერ მიდის. აღარ. აი. სურაძია. კაი. კაი, ნახავ. მიდი გადადგე, ხო, გავხსნი კაპოტს მე. მიდი. მიდი. ხო გესმი შენ ოდნავ მანქანა? კი, რაღაცა მანქანიკური ხო არის მეთქი მაგრამ. არა, არაფერი არ იქნება ისე. ძალიან არ გვაწყობს ეხა ეს ამბავი ჩვენ რომ მალე არ მივალთ იქ, იმიტომ რომ გიგანტური ნერწყვები მაქვს და ძალიან აუ კოკისპირულად მიდი ზურაძია. კოკისპირულად მშია. კოკის. აუ ბიჭო, იგი რა თმინდოდა, რა ჯანდაბად წამევიყვანე მტრისას, ამას რომ მოშვიდეს, რა მხელავი, ეგი არ მომაჭამს თავს ბიჭო. ვინმე გავხტარი კაცი წამოგეყვანა ჯაბოვიჩ, ყველაფერში მოხერხებული ხარ, აქ არა რა ჯგუა შეგეკრა, შეგაიკაცო. რაღაცა უნდა მევიფიქრო ბიჭო. ბაგაჟნიკში დევიმალე ბიჭო, ერთხელ და ორჯერ კი არ დავყველულო. რა გინდა რომ ხვდი ხაკ რას რაჭერს. ექსპრეს პიცაა ხო? კი შენ შემოგევლ. დავაი ჩაიწერე შეკვეთა და ჩვენ რო იცით ისე სწრაფად მეიტანეთ. კაპრიჩოზა ერთი, ხორცის მოედანი ერთი, პეპერონიც ერთი, ოთხი სეზონიც ერთი. მე იცი ერთ წამი დიდია ბიჭო ძალიან და დაამატე ლობიანი და ხაჭაპური. ჟანდაბა. კი გენაცვალე. კი ბატონო. კაი, მადლობა. დაქოქი აბა. დაქოქე. ჯიმი. ვა, საწავიდე ეს კაცი და რა უკვე. რაღაცა კოუჩები მაინც ქონდეს იქიდან. რა გინდა შენ? ვისა მაინც ვერ გეხმარებოდი იქ და მეთქი პატარა ხან წამოვწვევით ხო ზურაბიძე დავისვენებთ. რა ვქნოთ ეხლა რომ შია ე? საჭმელზე გადავრჩით ზურაცი. გადავრჩი? აბა რა ვქენ. აბა წყვილა კი არა რა წამოწოლი. მოვა. გამევიძახე. ექსპრეს პიცა გამოვიძახე. მოვა წუთი წუთზე მოვა. სასწაულია. წამოძექ შენ შიგნით პატარა ხან. პიცა? პიცა, აბა რა. რამდენნაირი? ოთხნაირი. ლობიანი დავამატე, ხაჭაპური დავამატე. ხო გეყოფა ზურაძია? ოპერატორი, შენ ბევრი არ ჭამო. 44 სანტიმეტრიანი ერთი ხორცის მოედანი. მეორე 30 დიდი. აი მოიცა ვიცალი. კაი, მიდი ზურაძია. დაბალ. A few moments later. ე ბიჭო, შენი მანქანა არის, იქნება რამე უშველო არ ვერ მივხვდი. გადმო რა, იქნება რამე უშველო თან რაღაცა დააჩქარე. სად არის? კიდე გაქრა. ჯიმი! ჯიმი! ოკვდი შიმშილით, ჯიმი! ცარიელ კუპზე ვერ ყვირივარ ბიჭო. ჯიმი! ჯიმი! შია! ზურაძია! ცხელცხელები მევიდა, ბიჭო. ექსპრეს პიცა. ზურა. ზურიკო. საწერ და ბიჭო, გოუხარდება, მოშვებული იქნება, გავაწყობ ახალას რა. ზურაძი. ზურიკო. ზურაძია. პიცა მოსულა. ექსპრეს პიცაა, ზურაძია. პიცა, ექსპრეს პიცა მოსულა. რა ოთხნაირი მაქვს, ზურაძია. ვაიმე, გავშალეთ. გავშალეთ, იყავი, არ შე. ბალიში მოვაშორო, გავშალეთ. არ ზურაძია. შეგენაცვალე. კიდე რა მაქვს, იცი, ლობიანი და ხაჭაპური, ზურაძია. შენ გენაცვალე. რაც მე ვიჯავრებ, მეთქი შენ ჩემო გადამრჩენელი. მოიცა, უნდა გავიწიო მე. გადმოვალ. გადმოდი ზურაძია. ვა შენ გენაცვალე. ზურაძია, რა ქვია, რა ქვია? ერთი ახლა შენ ხო ხარ ახლა ჩემზე მეტი, ერთი პიცით მეტი ხო გაქვს რა ჭამი ცხოვრებაში. ხო და აბა თუ გამოიცნობ რომელი. ოთხნაირია წარმოდგენილი. დიდი უნდა იყოს პეპერონი. დიახ. ეს არის 44 სანტიმეტრიანი, ხო? მერე რაც მეცნობა 4 სეზონი არის ის ოთხნაირია სხვადასხვა მხარეს. კაპრიჩოზა ვიცი რომ ეს არის ნანახი მაქვს და ვიცი და გამოდიც რომ ეს არის ხორცის მოედანი. ესე იგი მაშინ ახლა შემიძლია უკვე შონზო დაგიზახო. კი. აღარ გინდა. ჯიმი. გენაცვალე. პეპერონით დავიწყოთ. დავიწყოთ. ხო. ხო იცი ჭამის წესი. ორი ხელი აქა, თითი ჩაკეცე, წავიდა. თან ოდნავ შეგრილებულა. ბიჭო, აი ექსპრეს პიცა. მოგემრიელია, შო? ვეღარებაში ვარ. ოპერატორი ეს მე გიგებს 4 სეზონი მისცემს, ზურაძია. ყველაფერს გავაგებინებ. ვა. მთელი ზურაძია, არ მინდოდა იმის გამოჩენა, მაგრამ მე როგორც იმერელი კაცი ნახე რა მაქვს მოტანილი ხაჭაპური და ლობიანი. და ლობიანი. ჰე? ის ხაზი. ანუ იტალიასთან ერთად იმერეთი და რაჭაც. რა თქმა უნდა. ხო მაინც გაგიხარე გული ბოლოს. შენ გენაცვალე. იტალია დამპირდა, იტალია ამოსულა. თან სუფთა ჰაერზე. 4 სეზონი რა მაგარია. ზაფხულის შემოდგომა ზამთარი და იმერეთში იციან კიდე პირგამოზაფხული, მაგრამ აქ არ მოხდა. აი მანქანას რა უშუალოდ ეგ თუ შენ. ა? აა გავაკეთებთ, ა? თუმცა რა დროს მანქანა აებნა? მოდი შენ 4 სეზონი გასინჯე, შონზოძია. მე ამას დავეძალებ. პიცა ექსპრესი. ჯადოსნური ნომერი შენ გაქვს გამოსაძახებელი. მერე მეტყვი და მაყურებელსაც ეტყვი. 5 6 8 99 99 62. რო ეკავ ამ ნომერზე რაც უბრალოდ უკვეტავ ნებისმიერ ადგილას მოგი. შონზოძია, მე ხო იცი შენ არ დაგტოვებ ის. იცი რატო ჩაიდე ჩემს მიმართულში წყენა? მე არ დაგტოვებ შენ პიცის გარეშე ხო დაგკვირდი? არა, გამიკვირდა, მე გეძებე, მერე ესე იგი 5 6 8 99 99 62. გადავედით ხორცის მოედანზე. აა ხორცის მოედანი. აქ მე ვიქნები კარებში თუ გინდა. ანუ ხორცის ზეიმი. ნახე, სულ ხორცისგან რო შედგებ. ნახე. ხა. გავედით. შონზოძია ჩამოვიდნენ, თქვა წვიდა თქვა. ვაიმე რა მაგარი. მერე გავაკეთებ ჩვენი რეიტინგი. რომელს უფრო რომელი მოგვეწონა? მე უკვე შემიძლია რა ვთქვა. აღიარო ჩემი ფავორიტი რაც ვნახე ჯერ. ხორცის მოედანი. შენ გაგიმარჯოს. არ ხო ვარ ჩამოყალიბებული პიროვნება, ზურაძია. პროსტა კაპრიჩოზე არ გაგვისმინია ჯერ და ნახე. რა არ მომწონს, იცი? გინახავ შენც ალბათ. ამ ყუებს რო ტოვებ ხოლმე კუთხეები. ვითომ რატო უნდა დატოვო? ყველაზე ხრატ უნდა დაგემრიელი ნაწილი. ან ექსპრეს პიცას უზრუნია. რომ ეს იყოს ყველაზე ხრატი. სულაძია, რა დაგვჭე ახლა ჩვენ კიდე? კაპრიჩოზა. ანუ სკვეშალი. ნუ ეს სამამულოებზე გადავალთ. კი ბატონო. ეს არის ის იშვიათ შემთხვევათაგანი, როდესაც ავტომობილო გიფუჭდება, ცუდ ხასიათზე არ ხარ, აი შეხედეთ. მძღოლს. ცუდ ხასიათზეა? კმაყოფილი ვარ. გახარებულია და კმაყოფილი. სულაძია, ნახე კიდე რა არის ერთი. კაპრიჩოზა. ხო? ვაიმე. დღეს ამას იქით ექსპრეს პიცის ხო თავისთავად ნაქებარი გაქვს. ეს კაცი ისედაც მიყვარდა, მაგრამ 400 ჯერ უფრო მეტად შემიყვარდა. მადლობა ექსპრეს პიცას. მადლობა. ხო, ჩემი თავი უფრო შეგაყვარა. ექსპრეს პიცას, რა თქმა უნდა. აბა, წავედით კაპრიჩოზას. თემა შამპინიონების ნახე, ხვალ ნათლი რო ჩანს. ის კი არა დამალული, რა, რაც არის აგერ. მეორე ადგილი. პირველი გასაგებია. ხორცის მოედანი პირველი. პეპერონი. პეპერონი. კიდევ ერთხელ. ემთხოვა ჩვენი გემოვნებები ერთმანეთს. მესამე ადგილი. მოდი მესამე ადგილი შენ თქვი. ახლა უყურებ. ოთხი სეზონი არის ოთხი სხვადასხვანაირი პიცის კომბინაცია. შესაბამისად, თითქმის ყველა პიცის მიქსია თავმოყრილი. ამიტომ ეს გარეთ უნდა გაწიო, იმიტომ რომ ოთხი სეზონი არის ფაქტიურად ის რომ ამ ოთხნაირ პიცას. ამიტომ მესამეზე გავიყვანოთ კაპრიჩოზა. შენ გენას. შამპინიონებით და ამბები. ზურაძია. მოდი არ დავიმსხოთ, ეხლა ჩვენ იმერეთ. აუცილებლად. ამას რა სიმღერა უნდა ხო იცი? საუცხო არის შენი იმერეთი. განაგრძო? იმერეთი. როგორ არის? გაშლილი მხარე. მე ჯერ შევჭამოთ და მერე მივიღებ. მე პირი მაქვს დაკავებული. მზის აბაზანებიც გვეწვია. ამით მას პატივი გვცა. წვიმის დროს გამოვიძახეთ, უფრო სწორედ ამ ჯადოქარმა კაცმა ჯადოსნურად გააკეთა ეს ყველაფერი და ზურაძია, მე უფრო სიანამეთში მივიდა. ა? მე უფრო სწრაფად ვჭამ. მე თან ვაგემოვნებ. ბავშვობა გამახსენდა ზურაძია. დებია გამახსენდა. ველი არის აზანოსი. ისველება. ბაგავები. მეც პატივი გამისიჯე. ესეც ექსპრეს პიცის ექსპრეს ხაჭაპური. ენაცვალი. ნახავ მე ლობიას რა. მიდი. ხოტევი თამაშობს პირში. ხოტევი ათლუღი. რაჭული. სანეტარო ხაჭაპურია. იდე, კაი მანქანა რო გაგვიყო. გადავწვდი რაჭას. კი ბატონო. ზურაძია, შენ თუ არ გეწინება, კი გვეყოფ ეს ახლა იმდენია და იმას გავსინჯავ კიდე რა. რომელს? პეპერონის. არა. ხორცის მოედანს. აბა. ეს არის სასწაული. მიხედე. ოპერატორი, აგი რა იგი, მოდი. სირცხვილი ამ ბავშვთანაც. ჰა. ჭამე. იქეთ დაჯექი და ჭამე. ლობიან. საუკეთესო. ვა, შენ გენაცვალე? კარგი მე. ერთადერთი ესენი 4 სეზონის შემადგენლობაში იყო. ერთადერთი აი ეს მაინტერესებს. ეს უნდა იყოს შემოდგომა. ო? მაგრამ უფრო გაზაფხული მგონია, ბიჭო, იმიტომ რომ კომბინაცია ნახე. ყველი პომიდორი, ზეთის ხილი და პატარა ეტყობა იქიდან გამოყოლილი ძეხვი თორე. ცოტა ლაითი ვარიანტი, გაზაფხულია რა. ეს არის ზუსტად გეტყვი რაც. გამოვიცნო. მარგარიტა. ეს ხო? კი, მარგარიტა. მიფიქრია სხვანაირად. მარგარიტა. დამაპიცებიე მარგარიტა. 5 6 8 8 99 99 62. ექსპრეს პიცა. სასმელით უნდა შევისვანო. მოგიტან შენს. სად მოგითავსებია? სასმელები. სადაა სასმელი? არ ვიცი. ვაი შენ ჯაბოვის სასმელი დამავიწყდა ბიჭ. უკმაყოფილესი, უდანაყრებულესი სიმღერით მინდა დაგემშვიდობოთ ძვირფასო გურმანის ეკალის აყურებლება მომავალ შეხვედრამდე, ეხა კი სიმღერა. მე დავიწყებ. 3 4 ექსპრესი ჩემი საფიცარია, ექსპრესი ჩემი ნატვრის თვალია, ექსპრესი ჩემი პიცა ექსპრესი. 5 6 8 99 99 62. ყბეჩა.